sang Ale zmyli. Tam chodzi na te kargę, czy jest
იმას დროუნდა უძოს უნდა შრომა და ძალა თავ დაძოგი ძალიან უნდა იშრომო რომ მიახცო ისეთ ცნობას როგორც ანსამბლებია ჩვენ ხართ მომავალი თაობა არის ანსამბლები რომელშიც შეიძლება მოგიწვიოთ ცეკვა ზოგმა შეიძლება დაადევოს ზოგმა გაყვეს და ეს არის უდიდესი საქმე არაჩვეულებრივი საქმე რომ ჩვენ ქართულ ცეკვას ასე ვაფასებთ და ესე სისტემები და მადლობა გიხარ თქვენ იმიტომ რომ ასეთ ცოტა დროში რამდენი რამე იციათ ევრია ბევრი რამე იციათ ცოტა ნაკლები და ძალიან ხარისხიანი ჯობია ვიდრე ბევრი და ორასრულებად იცით ძალიან მომეწონეს ბავშვებო ძალიან კარგი იყო გილოცავთ დღევანდელ დღეს ბავშვებო და